მაღალმთიანი სოფლების შემდეგ ტურები პრობლემებს ქალაქში ცქმნიან. ნადლის მცხოვრებლები მტაცებელი ცხოველის სიმრავლეს უჩივიან. რასყვებიან ადგილობრივი ტელეკამერებთან და როგორ უმკლავდებიან ისინი არსებულ პრობლემას. გულნარა ლეფსაია იმყოფებოდა დღეს ტერიტორიაზე, დეტალები ვნახოთ სიუჟეტში. მოდიან აი ის იქიდან ბილიკი აქვთ, გადმოდიან სოფელში. Emzer Marjanishvili Adlis dasakhlebashi turebis simravleze saubrobs da gzis im monakvets gvichvenebs sadats daakhloebit 2 tselia mtatsebeli tskhovelebi gadaadgildebian. 2 tselia rats momravlden turebi sopelshi gvatsukheben umetesat ghamit kamtenios alionze dilit. Sopeli zalyan shetsukhebulia ro aseti mdgomareoba dghesdgheobit aka. ჩვენთან ადლიაში ადგილობრივთა თქმით ტურებმა მათ შინაური ფრინველები გაუნადგურა, ბავშვებს კი ეზოში მარტო ვეღარ უშვებენ. პრობლემას ტერიტორიაზე მცხოვრებლები საკუთარი ძალებით უმკლავდებიან. ტურა მოდის პირდაპირ აქ. ღამეში ჭყავიან აგზე, სახთან მოდიან. ძაღლის ძაღლებსაც ეშინიან. ძაღლი ვეღარ მიდის. ერთი რომ იყოს და ორი იყოს კიდე რაც ხომ. ერთი კი 3 4 5 ბევრი არიან, ძალიან ბევრი არიან. 53 წელი შევასრულე და ჯერ არ მახსოვს რომ ადლიაში ტურა ყოფილიყოს. ფრინველი რომ დაგჭიდეს მოშენება ვერ მოაშენებ, იმიტომ რომ პირველი მწელი ტურაა მაგისათვის. გვეშინია. თათმებს ჭამენ. პატარა ხანში ბაღანებსაც უკმენენ. ადლიაში მცხოვრებლები ტურების სიმრავლეს ტერიტორიაზე ეკალბარდების არსებობას და მოუწესრიგებელ ინფრასტრუქტურას უკავშირებენ. მოსახლეობა შესაბამისი ორგანოებიდან დროულ და ეფექტურ რეაგირებას მოითხოვს. თითქმის მთელი ღამის განმავლობაში ისმის ხმა, განსაკუთრებით საშიშია ბავშვებისთვის. ღამით მაგალითად რამდენჯერმე ჩამოსულ ვარ მარკეტში გასასვლელად და აი აქაც კი დამხვედრია. მტაცებელი ცხოველების დასახლებულ ტერიტორიაზე გამოჩენის შემთხვევაში მოსახლეობას მათი ლიკვიდაციის უფლება ეძლევა, თუმცა ცხოველის მოკვლის შემდეგ მოქალაქემ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს უნდა აცნობოს. გარეული ცხოველების თავდასხმის შემთხვევაში მოქალაქეებსა და მათ ქონებაზე შესაძლებელია მოქალაქეების მიერ მყისიერ განხორციელდეს ქმედება, ანუ გარემოდან ამოღება და ამ ცხოველის მოკვლა, თუ კი ამის საშუალება მათ გააჩნიათ. 2014 წელს 7 ტურაზე იყო მოთხოვნილი ნებართვის გაცემა, რადგანაც სამინისტროს მიერ გაცემული იქნა ეს ნებართვა, ხოლო 2014 წლის შემდეგ ბათუმის მუნიციპალიტეტს სამინისტროსთვის არ მოუმართია დღემდე. ბათუმის მერის გამწონებისა და ლანდშაფტური დაგეგმარების სამსახურში სატელევიზიო კომენტარი არ გაკეთდა. პირად საუბარში კი ირწმუნებიან, რომ სახელმწიფოს ბალანზე არსებული ტერიტორიები მოწესრიგებულია, ხოლო კერძო საკუთრებაში არსებული ნაკვეთების ეკალბარდისგან გათავისუფლება მათ კომპეტენციაში არ შედის.